Zbrundebit pirdapir etershi da chemtvis pirada zalyan sasikharolo ambauze unda gesaubro, tumtsa me albot im didi sazogadoebis natsiela ram sikharulshi, romelsa zalyan gauharda es ambavi da mjerero zalyan gauhardeba, vinaidan tavispali teatris akhali proekti, romelis gulisxmobs italiis khalak barishi kartuli teatris. Modi ase vtkvat, kartuli kulturis tsentris darsebas, romelis ideis avtorits gakhlavt tavispali teatris damarsebeli da samkhatro khiamzvoneli batoni auto varsimashvili, romelis akhla satelefono chartvit gagusaubreba. Sagamoshvidobisa batono auto, madloba rom chadvertet. Sagamoshvidobisa kakha, madloba rom momitsvet. Vadon auto, ese igi tkventvis isetia, ar aris akhali teatris gaxsna, zogadat novatoroba, bevri proekti ukavshirdeba am kutkhit da ai akhla tkven tkveni ideit, tkveni teatris bazaze, khalak barishi rogorc sazogadoeba amkor gaigo, arsept kartul teatrs faktobrivat ramdenime saatchi dasce ukve miemgzavreba pirveli tsarmudgenis gasatamasheblat, gvitkharit am ideaze da am proektis shinarze da mizanze, imiton rom ak ar aris ubralot gastroli da ar aris ubralot spektaklis tamashi italiashi, gatsilebit metia shinarze da ai amaze rom mouqo chvens merels. Zalyan tsore tkvi, es ar aris gastroli. Mamas hasus meu, ჩვენ საგასტროლოდ ცალკე მივდივართ, როცა მივდივართ იგივე იტალიაში იქნება თუ სხვა ქვეყნებში, ამას სხვა მისია აქვს. Მისია უკვე მისი შესახებ უკვე ისაუბრე კახა და ნუ მე დავასვისებ და მე მინდა რომ იქ გავხსნათ ქართული თეატრი. რატომ იტალიაში, რატომ პარიზში? Eu ფიქრობ ეს მეორე მსმენელისათვის გასაგები იქნება, მაგრამ კიდე ასევე დავაკონკრეტებ, იმიტომ რომ ბარი არის ყველაზე მეტი ქართველებით დასახლებული ქალაქი იტალიაში, დაახლოებით 50,000-მდე ქართველი ცხოვრობს და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მაგალითად ოზურგეთში, სენაკში, ზესტაფონში, აი ამ ქალაქებში სადღაც 10-12,000 მაცხოვრებელია და მიუხედავად ამისა იქ თეატრები არის, მაშინ რატო არ უნდა იყოს ქალაქში, სადაც 50,000-ია ქართული თეატრი, ხო? მე ვფიქრობ, ჩვენ ეხლა თან იქ ისეთი სიტუაცია გვაქვს, რომ აი როგორც თავის დროზე ილია ჭავჭავაძემ დაისახა საზოგადოების შექმნა, რომელიც წერაკითხვის გამოცდილების საზოგადოებაზე მაქვს საუბარი და თეატრის შექმნა გადაწყვიტა, იმიტომ რომ რაღაცა დაცული ყოფილიყო ენა. მე ვფიქრობ, აი ეს ფუნქციას უნდა შეასრულოს ქართულმა თეატრმა პარიზში და ჩვენ უბრალოდ სპექტაკლები კი არ უნდა ვითამაშოთ იქ, არამედ უნდა შევქნათ ისეთი ქართული კულტურის ცენტრი. Da, ai sora dagnișne, ramodenebe saatshi miegzare. Ras nișnavs ai gegmis tvalsazrisit, rogoria chveni samokmedo gegma. Chven qovelthve vitamashebt ik spektaklebs. Ano am sezonis mandelze vitamashebt spektaklebs. Albat chven gegmavt rom ikidan baridan gadavalt sva khalakebshi, sadats aseve იქნებიან ჩვენი ემიგრანტები, არ მეყვას ეს სიტყვა, მაგრამ ნუ ესეა ჩვენი თანამემამულენი, ჩვენ გვექნება მათთან შეხვედრები და დროთა განმავლობაში ეს თეატრი დროთა განმავლობაში არა ვფიქრობ სადღაც უკვე ნახევარ წელიწადში ჩვენ შევძლებთ იმას, რომ იქიდან გავაკეთოთ ესეთი ქართული კულტურის ცენტრი მუდმივ მოქმედი, რომელიც იქ იარსებებს და eu ვფიქრობ, ძალიან ბევრ სიკეთეს მოუტანს საერთოდ ქართველობას იტალიაში და მე ვფიქრობ ჩვენს ქვეყანას. ბატონო ავტო, ვინაიდან ბოლო წლებია თავისუფალი თეატრი ძალიან აქტიურად მოგზაურობს როგორც ფესტივალებზე ან გასტროლებზე, ასევე ხშირად ჰქონდა საშუალება ჩვენ რადიოსმენელმა ისიც, ვინაიდან მე მქონდა სიუჟეტები სხვადასხვა აი ჩვენი ქართველები დასახლებულ ქალაქებში და ქვეყნებში სიარული. ხომ არ გამოიწვია სწორედ აი ამან ეს იდეა, რადგან ჩვენ შევხვდით, ნახეთ მათი ემოციები, მათი სურვილები, აქედან ხო არ გაჩნდა ეს იდეა, რომ დაარსებულიყო თეატრი და რატომ ბარი, ეს უკვე თქვით, რომ იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს ბარიში. Rasagurori akedan iqo, rodesats ai sul pirlvelat chavelit, pirlvelat saprangis chavelit, kho parishi da vitamashit spektakli emigrantebisatsvi da გარდა იმისა, რომ დავინახე როგორი მოწყურებულები არიან ქართულ თეატრს, ქართულ სიტყვას, ქართულ მსახიობს, ამის გარდა დავინახე ის, რომ მათ საერთოდ აკლიათ აი ქართული კულტურა და დავინახე ის, რომ მათ ისიც აქვს რაღაცაად გააზრებული, რომელსაც არ სურდათ, რომ იფიქრონ, რომ ხო არ დაგვივიწყეს იქ საქართველოს.
აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ რაც მეტირაზად მოხდა გულს და ამიტომ ამ თეატრის არსებობაც იქ ამითაც არის კიდე გამართლებული რომ ეს იქნება ადგილი სადაც ყოველთვის შევახსენოთ რომ არა მეგობრებო ჩვენ გვახსოვართ და ახაც თქვენთანა ვართ და არა ვართ მარტო იქ თბილისში აი რაც ესეთი გონე ამიცი რომ გასაგებად დიახ დიახ აბსოლუტურად გასაგებად თქვენ ვიდეო მიმართვაში სადაც მე და ჩვენი ძირფასი კოლეგები მონაწილეობთ ერთით მიმართეთ და ვამცნეთ საზოგადოებას როგორც ჩვენთან ასევე ზოგადად იტალიაში და ვინც ჩვენ თეატრის გვერდ ადენებს თვალყურს ესეთი მუხლიც იყო ესეთი ფაქტიც რომ ამ ჩვენ თეატრის დაარსებისთვის მნიშვნელოვანია იმ საზოგადოებების აქტიურობა ვინც იქ ცხოვრობს ხადია ხო იმიტომ რომ ისინი თუ არ მოვლენ თქვენ დაკარგავს როგორია გამოხმაურება ამ ეტაპზე აი მიემგზავრებით და როგორ შეხვდნენ ამ იდეას რა ინფორმაცია გაქვთ მე ვიცი რომ ნუ ძალიან აღელვებულები არიან ბედნიერები არიან ხარის დაჭერა საპირებენ ყველანაირად და ამას ალბათ უფრო ზუსტად ზეგეთქვი ამ დროს მაგრამ ვიცი რომ თხოვნის სხვა ქალაქებიდან იქნებ ჩვენთანაც დაარსოთ თეატრი სხვა ქალაქებიდან ხო კი კი ეგ ხო ვიცი ეგ მართლა სხვა ქალაქებიდან ის კი არა ამერიკიდან ვირეკავე რომ მოდი ახაც დაარსეთო ხო და ნუ მე ხო რა ვიცი მე ყველა შეუნერო კი რატომაც არა გავაკეთოთ მაგრამ ნუ აი ჯერ დავიწყოთ ამით და ნახოთ იქ აუ საზოგადოებას ძალიან უნდა აი ეგ ვიცი ზუსტად იმიტომ რომ აი მართლა რეკავენ წერენ წერილებს და თხოვენ რომ მათ ქალაქებში და ნუ ძალიან ბევრი ქალაქია და არის შეიძლება გავწნებით მაგ ყველა ქალაქს მაგრამ ბარიში რო გავაკეთებთ ეგ ვიცი უკვე და პრაქტიკულად გაკეთებულია იმიტომ რომ ზეკ უკვე ექნება ამის გახსნა მოდი თუთრათ საზოგადოებას პირველი ასპექტაკლი იქნება და ასევე შეგვიძლია დავაანონსოთ ნოემბრის სპექტაკლი რომელიც უკვე დანიშნულია გადაწყვეტილია კი ბატონო გეტყვით რომ ჩვენ ახლა ზეკ გავხსნით ჩვენი ბოლო პრემიერით აი ახაც სიმბოლური იქნება ჩვენთვის რომ ჩვენი ბოლო პრემიერით ჩავდივარ და არა დაუშვათ რაღაცა განსვითილი სპექტაკლებით განსვითილის გულის იმპულსა უკვე დიდი ხანია გადის და ცნობილია ეს არის თეთრი ვარდები ამ სპექტაკლით ჩვენ დავხსნით ზეგ აი ამ ქართულ თეატრს და შემდეგი უკვე ნოემბერში იქნება 14 ნოემბერს ანუ უკვე ვითამაშეთ იქ მიყვარხარ სადაც თქვენ თამაშობთ თავაროს ბატონო კახა მახარეს ბატონო ამის შემდეგ ფიქრობთ გეგმავთ ალბათ უკვე გამოსულია ხო მაგ შეგვიძლია თქვათ რომ იქიდან პირდაპირ გადავალთ და რომში ვითამაშებთ კი ბატონო რომში ვითამაშებთ კი ბატონო და აქვე მე დავამატებ დეკემბერში მე იქნება იანვარში და ასე შემდეგ და აქვე დავუმატებ და ვემოვცრებ საზოგადოებას ესეც მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ ძალიან დასაფასებელი რომ აბსოლუტურად ამ ეტაპზე თავის ხარჯზე იღებს თავის ფალი თეატრი ყველა იმ ხარჯს რაც საჭიროა მათ შორის იჯარასაც კი იმისთვის რომ ჩვენ უბრალოდ სიხარული მოვანჭოთ ჩვენს დებს და ძმებს უცხოეთში კი კარგია რომ ეს თემა ახსენეს ისე მართლა რაღაცების კითხულობენ და მე მინდა მათ გასაგონად თქვა რომ ამ შემთხვევაში არანაირ მატერიალურ მოგებაზე არ არის საუბარი უფრო მეტიც ჩვენი მხრიდან ეს მატერიალური თვალსაზრისით იქნება ძალიან წამგებიანი პროექტი. მადლობა ბატონო ავთო, წარმატებები ახალ ქართულ თეატრ იტალიაში. შევახსენებ ჩვენს მსმენელს რომ ბატონი ავთო მარსიმაშვილი გვერდებოდა, რომელიც თავისუფალ თეატრის ბაზაზე არსებს ქართულ თეატრს პარიზში. წარმატებები ბატონო ავთო, მადლობა. დიდი მადლობა. მე რამდენიმე წუთში დაუბრუნდები დაგოლოთით.